ჩვენთან არ ზღმერთ, ღმერთმა დაგლოცოთ, ღმერთმა გაკურთხოთ, საკურნებელად სულისა და ხორცისა იყოს წმინდა ზიარება თქვენთვის. დღევანდელ დღეს მსახურების დროს წავიკითხეთ სახარება. სულ რამოდენიმე მუხლი იყო, დაახლოებით 6, და მთელი წმინდა წერილი ეტევა, შეიძლება ასე ითქვას, აი ამ 6 მუხლში. უფალი გვარიგებს, როგორც გსურთ, რომ მოგესწრნენ თქვენ ადამიანები, თქვენ მოეკეცით მათ მსგავსადვე. და თუ გიყვართ თქვენი მოყვარენი, რამადლია თქვენთვის, რადგანაც ცოდვილებსაც უყვართ თავისი მოყვარენი. და თუ სიკეთეს უკეთებთ თქვენს კეთილმყოფელებს, რამადლია თქვენთვის, რადგანაც ცოდვილებიც ასე იქცევიან. და თუ ასესხებთ მათ, ვისი იმედიც გაქვთ, რომ დაგიბრუნებთ, რამადლია თქვენთვის, რადგან ცოდვილებიც ცოდვილებს ასესხებენ, რომ დაიბრუნონ იმდენივე. ხოლო თქვენ გიყვარდეთ თქვენი მტრები, სიკეთე გაუკეთეთ და ასესხედან ურაფერს დაელოდებით. და იქნება თქვენი საზღაური მრავალი და იქნებით ძეები მაღლისა, რადგან იგი ტკბილია უმადლოთა და უკეთურთათვის. იყავით მოწყალე, როგორც მოწყალეა მამა თქვენ. ნუ განეკითხავთ და არ განეკითხებთ. ძალიან ბევრჯერ დავფიქრებული ვარ თქო ამ სიტყვებზე, თუ რას ნიშნავს გიყვარდეს მტერი შენ. როგორ შეიძლება მიყვარდეს მე ჩემი მტერი? თან ამას უფალი გვარიგებს და ვთხოვს, რომ ასე მოვიქცეთ. ნუ თუ უფალს შეეშალა, რა თქმა უნდა არა, მან მოგცა რჩევა ის, რომლის გაკეთებაც შეგვიძლია, არა მარტო შეგვიძლია, ვალდებულებიც ვართ. რადგან უფალმაც მტერი შეიყვარა. ამ შემთხვევაში ჩვენ ადამიანები ისე დავშორდით ღმერთს ჩვენი ცოდვებით, რომ ტრად ვექეცით ღმერთს და ჯვარზეც გავაკარით, ლანძღეთ, შეურაცხყოფა მივაყენეთ და ბოლოს მოუკალეთ. მაგრამ ჯვარზე ასული მაცხოვარი, რას ეუბნება მამა ღმერთს, შეუნდე, რამე თუ არიციან რას აკეთებენ. ჩვენც იგივეს ვთხოვს უფალი, რომ ჩვენც იგივე დამოკიდებულება გქონდეს მტრების მიმართ და მიმემსგავსოთ ამით ღმერთს. უნდა აღნიშნოთ, რომ აქ სიყვარული, ის სიყვარული არ არის ნახსენები, რომ ისე უნდა გიყვარდეს თითქოს მტერი, რომ ახცა თვალი დახუჭო რაღაცა არასწორ საქციელებზე და შეიძლება ამ მტერმა ბოროტად გამოიყენოს ეს ყველაფერი შენ საწინააღმდეგო. ვიცით, რომ 4-დან 3 სახარება ბერძნულად დაიწერა, 1 ებრაულ ენაზე, და ბერძნულში სიყვარული სხვადასხვა სიტყვით გამოიხატება. 10-მდე შესატყვისი აქვს ბერძნულად სიტყვა სიყვარულს. არის ფილიო, აღაპე, ეროს, პრაღმა და სხვადასხვა. და ამ შემთხვევაში ნახსენებია სიტყვა აღაპე. ანუ ისეთი სიყვარული, რომელიც სამართლიანობასაც მოითხოვს, აუცილებელია სამართლიანობა ასეთ დროს და სიყვარულსაც. აი ღმერთიც ასე გვექცევა. ღმერთი რომ ჩვენ მხოლოდ სამართლიანად მოგვექცეს, რასაც ვიმსახურებთ ადამიანები, ალბათ სამოთხეში ვერცეთი ადამიანი ვერ მოხდებოდა. მაგრამ სამართალთან ერთად ღმერთი სიყვარულითაც გვექცევა და ყველაფერს აკეთებს ღმერთი იმისათვის, რომ ადამიანების სულები გადარჩნენ. რა თქმა უნდა, არსებობს ჯოჯოხეთი და ყველა ადამიანი სამოთხეში ვერ მოხდება. სამწუხაროდ ჯოჯოხეთში შეიძლება მოხდეთ ადამიანები, მაგრამ ღმერთი ყველაფერს აკეთებს ყველაზე ცოდვილი ადამიანისთვისაც კი, რომ ის ადამიანი გადარჩეს. მაგრამ თუ კი ადამიანს თავისი თავისუფალი ნებით არ შეუძლია ამის გაკეთება და არ აკეთებს, რა თქმა უნდა ღმერთს დაშორდება და ვიცით, რომ ჯოჯოხეთი ღმერთს დაშორება. ჯოჯოხეთია უკვე ის, რომ ადამიანი სამოთხეში ვერ მოხდება. პავლე მოციქული შეგვაგონებს, ნუ ემსგავსებით ამ ქვეყანას, არამედ გარდაქმენით თქვენი გონება განახლებით, რათა შეიცნოთ რა არის ღვთის ნება, სათნო, სული და კეთილი. ანუ არ უნდა დავემსგავსოთ ამ სოფლიურ
აზროვნებას. ჩვენ ღთიური აზროვნება უნდა გქონდეს ადამიანებს და სწორედაც რომ უნდა შევიყაროთ ტერი. ასევე გვეუბნება პავლე მოციქული, თუ კი შენი ტერი შიერია, დააპურე. არა მარტო პავლე მოციქული პირდაპირ იმეორებს ძველი აღთქმის წმინდა სოლომონ ბრძენის სიტყვებს. თუ მშიერია, დააპურე, თუ უძლურ მდგომარეობაშია, ნუგეშიეც. არ განიკითხო. ღმერთი არის განკითხველი და მოსამართლე და თუ შენ ღმერთს მიანდობ ამ სამართალს, ღმერთი დასჯის მას და შენ არ გაქვს ადამიანს იმის უფლება, რომ სხვა ადამიანი განსაჯო და დასაჯო. ნუ ეძიებთ შურს, არამედ ადგილი დაუთმეთ ღვთის რისხვას. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს აი ესე სიყვარულს. ადამიანს, რომელსაც სხვა ადამიანი ზულს არ უყვარს, იმ ადამიანს, რომელიც არ უყვარს, იმას არაფერი არ აკლდება. თავად ამ ადამიანში ეს სენი და ეს შეიძლება შევადაროთ სიმსივნეს. ადამიანს, რომელსაც სხვა ადამიანი ზულს, ჩავთვალოთ, რომ ერთგვარი სიმსივნე აქვს მას სულში, რომელიც უფრო და უფრო განვითარდება. და თუ კი ადამიანს არ შეუძლია სიძულვილი, მის გულში რა თქმა უნდა სიკეთე და სიყვარულია და ეს ადამიანი შეიძლება ითქვას, რომ არ არის ავად. ასე რომ არამარტო სხვა ადამიანს სიძულს უნდა ვაჩვენებდეთ, არა ვაგინებდეთ, ლანძღავდეთ, სიკვდილს უსურვებდეთ, ეს ყველაფერი ეშმაკისგან არის და ძალიან შორს უნდა იყოს ადამიანი ამისგან. არამედ პირიქით, კეთილ სიტყვას შეუძლია ბოროტი ადამიანიც კი მოაქციოს. აი მაკარი დიდი, ვიცით, უდიდესი მოღვაწე და წმინდანია და მის ცხოვრებაში არის ესეთი შემთხვევა, როდესაც წმინდა მაკარი მიდის სალოცავად მის ბერთან ერთად და გზაში ამ ბერს წინ გაუშვებს და მაკარი უკან მიდის და როდესაც ეს ბერი წინ წავა, დაინახავს წარმართ ქურუმს, რომელიც მორი აქვს შემოდებული კისერზე და მიიჩქარის, რომ მსხვერპლი შეწიროს. რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში წარმართი ვის შეწირავდა მსხვერპს? ეშმაკს, რა თქმა უნდა. და ეს ბერი, როდესაც დაინახავს ამას, რომ მიიჩქარის, ძალიან უხეში სიტყვებით მიმართავს, რომ შე სატანა, საით მიიჩქარი. ძალიან უხეშად მიმართავს ეს ბერი ამ ადამიანს და ეს ქურუმი ამ ბერს ძალიან ცუდ დღეში ჩააგდებს, ისეცემს, რომ სიკვდილის პირას მიიყვანს და გააგრძელებს ეს ქურუმი გზას. და როდესაც გზაში მაკარი შემოხვდება, მაკარი ძალიან თბილად მიესალმება. მშრომელო ადამიანო, და სხვადასხვა თბილი სიტყვებით მიმართავს ამ ადამიანს და ეს ადამიანი გაუგნდება, რომ მაკარი ასე თბილად და ასე სიყვარულით რო ესაუბრება ამ ადამიანს. წინა შემთხვევაში ნახა, რომ ბერმა რა დღეში ჩააგდო და იგივე წარმოდგენა ჰქონდა სხვა ადამიანებზე და როდესაც მაკარი ტკბილად და თბილად მიმართა, ისე დღეში ჩავარდა, მუხლებში ჩაუვარდა წინა მაკარი დიც და უთხრა, რომ გაყვებოდა მას. მართლაც გაყვა მას, ნახეს ის ბერიც. წავიდა ეს ადამიანი მაკარი დიდთან მონასტერში და მომავალში ბერათაც აღიკვეცა და მაკარი დიდი ამის შემდეგ შეგვაგონებს, რომ ბოროტი და ამაყი სიტყვა კეთილ ადამიანსაც გააბოროტებს, ხოლო თავმდაბალი და ტკბილი სიტყვა ბოროტ ადამიანსაც ამოიყვანს უფსკრულიდან. ასეთი დიდი მნიშვნელობა აქვს სიყვარულს, მოყვასისაც და მტრის სიყვარულსაც. გვახსოვდეს, რომ თუ კი ადამიანი გძულს, ჩვენ ვართ ძალიან ავად და სული არის სავალალო მდგომარეობაში. ერთი ადამიანიც რო გძულდესო, მამები ამბობენ, 6-ში ვერ შეხვალ. იმიტომ რომ იმდენად მძიმეა ეს სენი ადამიანისთვის, რომ 6-შიც კი ვერ შევა ერთი ადამიანის მოძული ადამიანიც კი. ადამიანი ყოველთვის საკუთარ თავს უნდა კიცხავდეს, საკუთარ თავში უნდა ეძებდეს ბოროტებას. აი ამ შემთხვევაში შეიძლება ვთქვათ ესეთი რამ, რომ მტერს პატიობთ კიდეც და გვიყვარს კიდეც. მაგრამ ეს მტერი არის საკუთარი თავი. ადამიანი საკუთარი თავის მტერია, რომელიც ნარკოტიკს იღებს. ადამიანი საკუთარი თავის მტერია, როდესაც აზარტული
სცენით აზარტული თამაშებით არის დაკავებული. ადამიანი საკუთარი თავის მტერია, როდესაც აბორცი კეთებს და საკუთარ თავს უსპობს ფაქტიურად მომავალს ღმერთთან, თუ ნამდვილი და ჭეშმარიტი სინანული არაჩვენა. ამიტომ ერთადერთი სწორი გამოსავალი არის სინანული და სიყვარული. გვიყვარდეს პრებიც, გვიყვარდეს მოყვასიც, როგორც გვიყვარს საკუთარი თავი. ღმერთმა მოგცა მაგალითი იმის, რომ მტერიც შეიძლება გვიყვარდეს. და რადგან ღმერთმა ეს დაგვავალა, ჩვენი მოვალეობაა, ვინც ქრისტიანად თვლით თავს, რომ აუცილებლად შევასრულოთ და ვიყოთ მოყვარენი ყველა ადამიანისა. ღმერთმა დაგლოცოთ, ღმერთმა გაკურთხოთ, უფალი იყოს ჩვენი მფარველი, ჩვენი ქვეყნისა, ღმერთმა დაალოცოს ჩვენი უწმინდესი და უნეტარესი სულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ილია მეორე, მხნეობა და ჯანმრთელობა მისცეს მას. დღევანდელ დღეს აქ მობრძანებულები არიან მე-18-ის გვარის წარმომადგენლები, მისი უწმინდესობის ლოცვა-კურთხევით ილოცება ეს გვარი. ღმერთმა დაგლოცოთ, გაკურთხოთ და გაგახაროთ. ჩვენთან არის ღმერთი.